გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ძალიან ბევრმა მომთხოვა როგორ გავაკეთოთ ბონუს ჩელენჯიო iPhone-ზე და Android-ზეო, ამ ვიდეოში გასწავლით. მოკლედ, გავხსნით App Store-ს და ვწერთ vpn.lat. ზუსტად ეს უნდა გადმოვიწეროთ აი ქვევით, რომ მწვანედ, წერტილი არ დაგავიწყეთ შუაში, ამ VPN-ს როცა გადმოვიწერთ, გამოვალთ, შევალთ ამ VPN-ში. ნუ ცოტა თავიდან რეკლამა იქნება. მერე დავაჭერთ დაბლა რომ არის tap to select location. აქ რო გადავალთ, შემდეგ ჩამოვსქროლავთ სულ დაბლა და ავირჩევთ აი რომელზეც გადავაკლიკე Arab Emirates. დავაჭერთ, მერე დავაჭერთ Connect-ს, რო დაკავშირდეს, შეამოწმეთ, რომ დაკავშირებული იყოს. შემდეგ უშუალოდ გადავდივართ PUBG-ში და აქედან შევდივართ სეთინგებში და არა სერვერს, არამედ რეგიონს ვცვლით. მანდ ეწერება U U E R U E A და მაგას რო დავაჭერთ, ამოგვიგდებს ჯორჯიადან რო გადადის მანდ. ორჯერ უნდა გავიმეოროთ OK-ს მივცეთ, გამოგაგდებთ აკაუნტიდან, შეხვალთ. მე იმიტომ ვერ გაჩვენებთ, რომ გაკეთებული მაქვს უკვე. შემდეგ ჩვეულებრივად უშუალოდ გახსნით ბონუსს და ძალიან ბევრს აინტერესებდა რა არის საჭირო რომ ვითამაშოთ, ან რა მოგებას გვაძლევს ეს ბონუს ჩელენჯი. მოკლედ, საჭიროა რომ ითამაშოთ 10, 20 ან 30 იუსი. მოკლედ 10 იუსად გაძლევთ ერთ თიქეტს, 20 იუსად ორ თიქეტს, ხოლო 30 იუსად სამ თიქეტს. და როდესაც მატჩს რიგებ, გაძლევს რაღაც კონკრეტულ პოინტებს. ეს პოინტები რაც შეგიძლია გადაცვალო იუსებში. აი ხა გაჩვენებთ თუ როგორ გადავალ, აი ეგ პოინტები 450 რომ აქვს, როგორ გადავალ და 1000 იუსად, 2100 იუსად და 4500 პოინტად რო შეგვიძლია ჩვენ გადავცვალოთ 100, 300 და 600 იუსი. მოკლედ, ამებს რო გადავცვლით ჩვეულებრივად, უნდა შევიყვანოთ ჩვენი, ანუ კოდი მოგვივა რაღაც. ეს კოდი უნდა ჩავწეროთ ჩვენ მიდასბაიზე და ჩვეულებრივად ეს იუსები გადმოგვერიცხება ჩვენ.